რიზა უნდა შემოგვიერთდეს ჩვენ რიზა ანთაძე შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩვენთან და მოკლედ აი ამ საკითხზე ვაგრძელებთ საუბარს რიზა ჩვენი მაყურებლისთვის ჩვენ ძალიან კარგად ცნობილი პიროვნება ხარ არაერთი საინტერესო სიუჟეტი მოგვიმზადებია ჩვენთვის მაგრამ ამჯერად ამ აღნიშნული რეფორმის კონკრეტულ მაგალითებზე შეგიძლიათ რომ გვესაუბრო სოფელ ხუცუბნის საჯარო სკოლის შესახებ აი რას გვეტყვი რაზე მომზადე სიუჟეტი ვისაუბრობენ ჩვენ სიუჟეტში პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. მინდა დავიწყო რეფორმით, ესე ვთქვათ, ვიცით რომ 2019 წლის 12-13 მაისს განათლების მინისტრმა ბატიაშვილმა მიიღო შემდეგი რეფორმა, ანუ საპენსიო ასაკის პედაგოგები, რომლებსაც არ აქვს შესაბამისი წოდება სტატუსი, ესე ვთქვათ, 2 წლის ხელფასის სანაცვლოდ უნდა დატოვონ სკოლა. თუმცა უნდა ჩააბარონ გამოცდები. ამჯერად ჩვენ ჩემი სკოლის, ხუთუმნის საჯარო სკოლის 4 პედაგოგი ჩავწერეთ და მინდა აღვნიშნო, რომ სიუჟეტში 4-ვე შემთხვევა გვაქვს განხილული, როდესაც პედაგოგმა არ იცის რა გააკეთოს, ესე ვთქვათ, ჩააბაროს გამოცდა თუ დატოვა სკოლა, ასევე 2 პედაგოგი ყავს, რომელსაც გადაწყვეტილება მიღებული აქვს და ტოვებს სკოლას, თუმცა აქ სხვა მიზეზებიც ერთვება და ასევე არის პედაგოგი, რომელსაც გადაწყვეტილი აქვს და დიდი შემართებით ესე ვთქვათ, უნდა ჩააბაროს გამოცდა. სანამ გიორგისთან ვისაუბრებთ ჩვენ ამ რეფორმის აუკარგიანობაზე, მანამდე მინდა გკითხო ამ სკოლაში არგუმენტების შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი სხვადასხვა არგუმენტი ვიცით ამ საკითხზე, მასწავლებლები ხშირად აპროტესტებდნენ სასერტიფიკაციო გამოცდებს და რა ძირითადი არგუმენტები აქვთ? ან ჩვენთვის რაც ცნობილია, ესეთი არგუმენტებია ის, რომ ფსიქოლოგიური სტრესი, რომელსაც ისინი განიცდიან თანამედროვე ტექნოლოგიებთან ნაკლები ხელმისაწვდომობა ამ ადამიანებისთვის, შესაბამისად ვინც გადაფიქრებული აქვს და ამბობს, რომ აი აღარ მინდა გამოცდა, ავიღებ 2 წლის ხელფასი და წავალო, რა ძირითადი არგუმენტს ატარებს? მართლა უნდა სკოლის დატოვება თუ უბრალოდ იმიტომ, რომ ასე ურჩევია? თუ ეს უბრალოდ მასტური შეთავაზება მათთვის ერთჯერად და თქვათ, მინდა აღვნიშნო, რომ ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი მიზეზი იშლება ამ თემაში. პირველი, მე როდესაც მასწავლებელთან მიწევდა გასაუბრება, ისინი ხშირად საუბრობდნენ, აი 2 წლის ხელფასში არ შედის სადამრიგებლო ხელფასი. ასევე ისინი ხშირად მიზეზებს ასახელებდნენ იმასაც, რომ უბრალოდ ხანდაზმულ ადამიანებს, როგორც მანხაზმა აღნიშნა, არ აქვთ სტომა ტექნოლოგიებთან. შესაბამისად, გამოცდის ჩაბარება უწევთ მათ კომპიუტერთან და ესეც მათთვის გარკვეულ სირთულესთან არის დაკავშირებული. ანუ ლიზა, შეგვიძლია თქვა, როდესაც სიუჟეტს ამზადებდი, არაერთ მასწავლებელს გაისაუბრებოდი შენ, რეალურად რო იყოს იმის საშუალება, რომ მათ თქვა კომპეტენციის ვარიანტში შეეძლოთ, რომ ვიღაცამ კომპიუტერული კურსები თქვა ჩაუტარონ და ამ კუთხით გაიზარდნენ, რეალურად არ დატოვებდნენ სკოლას? ერთ-ერთი ვარიანტი ესეც არის, ხო? ერთ-ერთი კი, მაგრამ იყვნენ პედაგოგები, რომლებსაც უბრალოდ გადაწყვეტილი ჰქონდათ წასვლა, იმიტომ რომ მათ ესე ვთქვათ, ჯანმრთელობის მდგომარეობა აღარ უწყობდა ხელს, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ არიან პედაგოგები, რომლებსაც სიუჟეტში ახსენებს ერთ-ერთი პედაგოგი, ახლახან შეასრულეს 61-62 წელი და მათი ერთგვარი мотиваცია სკოლა და ბავშვები და სურთ მათაც ესე ვთქვათ, ამ პროცესში ჩართვა და გაგრძელება. მოდი ნახოთ ლიზას სიუჟეტი და აღვნიშნეთ მე ეთერში. კი. დიდი ამბეთ. ეს მიხეილ ბატიაშვილის გადაწყვეტილებით საპენსიო ასაკის პედაგოგებს, რომელთაც არ ექნებათ მინიმალური კომპეტენციის დადასტურებისა და სტატუსის ამაღლების სურვილი, ეძლევათ პრივილეგია ნებაყოფლობითი არჩევანის საფუძველზე 2019 წელს სახელმწიფოსგან ერთჯერადი ფულადი ჯილდო, ანუ 2 წლის ჯამური ხელფასი მიიღონ. ამასთან მთელი სიცოცხლის განმავლობაში შეუნარჩუნდებათ ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტი. ამას ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდეთ, მანამდე კი გავიცნოთ ხუცუბნის საჯარო სკოლის საპენსიო ასაკის პედაგოგები. მე ვარ ნანული შაშიკაძე, ფიზიკის დარგში მუშაობ 43 წელია. ცისკარა კაიგაციშვილი, 72 წლის, 51 წელია სკოლის კედლებში მოვხუცდი. მე ვარ დარიყო რომანაძე, უცხოენის მასწავლებელი, ვარ 60 წლის. მე ვარ გიუზელ მეგრელიძე, დავამთავრე ბათუმის პედაგოგიური ინსტიტუტი 1979 წელს და 80 წლიდან ვმუშაობ დღემდე ამ სკოლაში. ბატონო!
უამრავ პროფესიას შორის მათი არჩევანი მასწავლებლობაზე შეჯერდა. საკუთარი თავი სხვა სფეროში ვერ წარმოუდგენიათ, რადგან სწორედ ბავშვები, სკოლა და ამ საქმიანობის სიყვარული აძლევს მათ ძალასა და მოტივაციას ცხოვრებაში. ბავშვობიდან ვარ დაბადებული პედაგოგად. მე საყვარელი პროფესია იყო ჩემთვის. ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან ჩემი პროფესია და თუ არა პედაგოგობა, არა მგონია სხვა პროფესიას ავირჩევდე და იმიტომ გავძელი ამდენი წელი ამ სამუშაოზე. ყველაფერს ნიშნავს ბავშვების სიყვარული სკოლა, ეს ჩემი მოწოდება და რომლის გარეშე არც შემიძლია ერთი თვეც ალბათ ვერ გავძლებდი. ჩემთვის ჩემი პროფესია ნიშნავს ბავშვების სიყვარულს. ამიტომ გადავწყვიტე რომ ყოფილიყავი მასწავლებელი. ახლა კი გავიგოთ თუ რას ფიქრობენ თავად მასწავლებლები განათლების სამინისტროს მიერ განხორციელებული რეფორმის შესახებ. ისინი საუბრობენ რეფორმის მნიშვნელობაზე, მის დადებით თუ უარყოფით მხარეებზე. ბავშვობის დროს ყველას უნდა ახალგაზრდა მასწავლებელი, ხო? ეს სრული ყველანაირი, რა ვიცი, შედეგზე გასვლის გარეშე დაკმაყოფილდა მოსწავლეების. კლასის ხელმძღვანელის თანხა არ შედის ჯამურ ტოლობაში. მიუხედავად იმისა, რომ მე კლასის ხელმძღვანელი არ ვარ, მაინც გული მეტკინა ამ საკითხზე. კლასის ხელმძღვანელს სრული დატვირთვა არ მიეცა, იმიტომ რომ ის კლასის ხელმძღვანელი იყო და ის ცალკე ყვებულობდა იმ 80 წლებს. მე მიუხედავად იმისა, რომ საპენსიო ვარ, მაქვს ისეთი შემართება, რომ მინდა ვიმუშაო სკოლაში. მე დაგროვილი მაქვს საკმაოდ კრედიტ ქულები. მოსაწონია, რომ სამინისტრო გვაძლევს ამის საშუალებას, რომ კიდევ ერთხელ ვცადოთ და ავიმაღლოთ ჩვენი სტატუსი, უფროსი მასწავლებლის სტატუსი. ის პედაგოგები, რომლებიც უჩივიან ჯანმრთელობას და არიან მაგალითად 75-76 და ვიცი ჩვენ ასეთი პედაგოგები, აუცილებელი და დროულიც იყო. მაგრამ რაკნას იმ პედაგოგებმა, რომლებმაც ახლახან შეასრულეს 60-61 და თუნდაც 63 წელი. და არიან ძალიან შრომისუნარიანები. მასწავლებლებს არჩევანის ორი გზა აქვთ. პირველი, პედაგოგი ან ადასტურებს მინიმალურ კომპეტენციას გამოცდის საშუალებით, ან მეორე, იღებს სამინისტროსგან 2 წლის ჯამურ ხელფას. საინტერესო ისაა, თუ რა გადაწყვიტეს ჩვენი სიუჟეტის პედაგოგებმა. როგორი ემოციებით ტოვებენ სკოლას, ან რა მოტივაციით აგრძელებენ სკოლაში მუშაობას. ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, გადავწყვიტე ამეღო 2 წლის ჯილდო და დამეტოვებინა სკოლა. იმიტომ რომ მაქვს უკვე 53 წლის სტაჟი, ეს პედაგოგისთვის საკმარისი სტაჟია და საერთოდ რა ვიცი, ახლა სიყვარულის სკოლის და მოსწავლეების გამო ცოტა გულის დაწყვეტის რაღაცა მომენტი არის, მაგრამ ასიზა სიფუძეს მოყვება ყველაფერი. მე ეს რომ არ გამოცხადებულიყო ჯილდო, მაინც გადაწყვეტილი მქონდა რომ უნდა წავსულიყავი პენსიაზე, იმიტომ რომ მე ჩემი ფიზიკური ჯანმრთელობა უკვე აღარ მიწყობდა იმდენად ხელს, რომ მე ჩემი მონდომება სკოლაში გამეხორციელებია და მე რაც მინდოდა ის მეკეთებია. მე არ მაქვს ადგილი ამ სკოლაში. მე უნდა ვაჯობო კიდევ იმას, ვისაც ჯერ კიდევ არ აქვს სერტიფიკატი აღებული. მე ბრძოლის თავი არ მაქვს. ამიტომ სანამდე ეს რეფორმა გამიძლებდა, მუშაობდი და ეხლა ფიქრო, გავიდე თუ არა გამოცდებზე. ვემზადები უნარებში, საგანში და ყველაფერს ვაკეთებ იმისათვის, რომ აუცილებლად გავიდე გამოცდაზე და დავაგროვო საჭირო ქულები. სკოლის, ბავშვების, საკლასო ოთახის, სამასწავლებლოს დატოვებას, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ის მათივე სურვილით მოხდეს, მაინც ახლავს რაღაც, რაც გადაწყვეტილების მიღებას ძიმესა და მტკივნეულს ხდის. და ახლავს რაღაც, რაც ასე გამოიხატება. რაღაც განცდა ახლავს მაინც. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და ნახეთ ლიზას სიუჟეტი, საკუთარი ემოციური სიუჟეტი. მე შეგახსენებთ, რომ ეს ვიდეო მომზადებულია პროექტ ციტრუს სავსებების მხარდაჭერის ფარგლებში, რომელსაც ჰეშტეგი ახორციელებს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად და
Ах ჩვენ გადავიდეთ ჩვენ სტუმართან აღნიშნულ რეფორმის შესახებ საუბარს ვაგრძელებთ განათლების კოალიციის ხელმძღვანელთან დირექტორთან გიორგი ჭანტურიასთან ერთად რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება გიორგი საღამოშვიდობისა მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირიქით დიდი მადლობა მოწვევისთვის. გიორგი თავიდან დაიწყოთ საერთოდ ამ თემით რატო გადაწყდა რომ საპენსიო ასაკის პედაგოგები სისტემას არ უნდა თუ ეს გადაწყვეტილება რითი აიხსნება რომ პრობლემას ქნიან საპენსიო ასაკის პედაგოგები? კი ბატონო. პირველ რიგში მადლობა რომ ამ თემით დაინტერესდით. ბუნებრივია განათლება როგორც ვამბობთ ქვეყნის პრიორიტეტია და მნიშვნელოვანია რომ ძალიან დიდი დრო დაეთმოს ამ თემის განხილვას. ესე იგი ამ საკითხზე ძალიან დიდი ხანია უკვე მსჯელობა მიდის, 10 წლეულებია უკვე ამ საკითხზე მსჯელობა მიდის და მე არ მახსენდება შემთხვევა, როდესაც რაღაცა პოზიტიური ინსტრუმენტი იყო განხილული ერთხელ მაინც, რომ რაღაც საპენსიო ასაკის ზემოთ ყოფი მასწავლებლები გაეშვათ სისტემიდან. მუდმივად მიდიოდა მსჯელობა, რომ ეს გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო მიღებული გულისხმობ გაშვებას სისტემიდან. თუმცა რომ პოზიტიური ინსტრუმენტი გამოიყენები და ან არა. Ну, ბუნებრივია ერთი პასუხი თქვენ კითხვაზე იქნება რომ ну, ასეთი არის, ასე ვთქვათ, ბუნების კანონი, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, რომ რაღაცა ბუნებრივია საჭირო არის როტაცია სისტემაში და ჯანსაღი მხოლოდ მაშინ არის სისტემა თუ როგორც მინიმუმ 5%-იანი მაინც არის ეს როტაცია ყოველწლიურად, არა? ანუ რომ 5% გადის და 5% შემოდის. ეხლა ჩვენ შემთხვევაში განათლების სამინისტრო რასაც თავაზობთ, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არის თამამი ნაბიჯი და ძალიან კარგია. ეს მუშაობს, ეხლა თქვენ სიუჟეტშიც გამოიკვეთა რომ რამდენიმე ადამიანი, რა თქმა უნდა, ამის გენერალიზება ეს არ შეიძლება, მაგრამ ადამიანები ღიად ამბობენ, რომ თქვათ, მათთვის ეს იყო რაღაცა დამატებითი სტიმული, რომ დაეტოვებინათ სისტემა. არა, ეს ამახალისებელია და ძალიან კარგი არის. მეორე მხრივ მნიშვნელოვანია, რომ უკვე შესვლაზე დაიწყოს ფიქრი და ამ მხრივაც გაჩნდეს გარკვეული რაღაცა პოზიტიური მუხტები. ბუნებრივი ადგილების განთავისუფლება იქნება ერთ-ერთი წამახალისებელი, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, ახალგაზრდებს სურვილები პროფესიაში შესვლის არიან და ჩვენ კი ვიცით ახლა საერთო რაოდენობა რომ დარეგისტრირდა და დაახლოებით 30000 თუ 30000-ზე მეტი ადამიანი, მაგრამ მე ზუსტად არ მახსოვს აქედან რამდენი არის დამწები, არა? გიორგი, ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი რეფორმას, როდესაც რეფორმა მზადდება, მნიშვნელოვანია ჩატარდეს კვლევები რეალურად, თქვათ, ამ რეფორმის განხორციელებას რა შედეგები შეიძლება მოყვეს. თქვენ გაქვთ ინფორმაცია, თქვათ, სამინისტროში ჩატარდა თუ არა კვლევები იმის შესახებ, აი ამ რეფორმის ამოქმედების შემდეგ რა ვითარებას მივიღებდით ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეში? აი მაგათაც გაჩნდებოდა თუ არა პედაგოგების დეფიციტი? ჩვენ არაერთხელ გავუკეთებ გადაცემაში ისიც, რომ ისედაც ბევრი სკოლა იცლება პედაგოგების და რეალურად მაღალხარისხოვან სოფლებშიც არიან პედაგოგები, რომლებიც საპენსიო ზღვართან არიან უკვე. აი ეს მოლოდინები რამდენად თქვათ გამართლდება და რა ვითარებას მივიღებთ უკვე სექტემბერში? ხო, კი ბატონო, ძალიან კარგი შეკითხვა არის. ნამდვილად ბუნებრივია ნებისმიერი რეფორმა უნდა ემყარებოდეს არგუმენტირებულ ასე კვლევას, საკმაოდ სოლიდურს. ამ შემთხვევაში სიმართლე რომ გითხრათ, კონკრეტული კვლევა, რომელსაც სამინისტრო აპელირებს ან ეყარდნობა, რომ თქვა ამის მიხედვით მივიღეთ ჩვენ გადაწყვეტილება, მე არ ვიცი, მაგრამ არსებობს უამრავი კვლევა ჩვენს სისტემაში, რომელიც ამბობს, რომ არსებული მასწავლებლების კვალიფიკაცია და კომპეტენცია არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რაც რეალურად გვინდა ჩვენ რომ იყოს. ასეთი რამ მე დარწმუნებული ვარ ამას თქვენც იცნობთ, თუმცა კონკრეტულად თქვენ კითხვას რომ უპასუხოთ, თქვათ, ის რისკები გათვლილია თუ არა, რომ მაგალითად იქ სადაც დეფიციტი არის, როგორ შეავსებენ, რანაირად მოხდება ეს, რა მექანიზმებს ამუშავებენ, თქვათ, იმ პროგრამებში, რაც არსებობს დამატებით მასწავლებლებს შარტავენ თუ არა, ეს დეტალები ნამდვილად არ არის ცნობილი, არა თუ მე არ ვიცნობ, ზოგადად არ არის ცნობილი და ამაზე ჩვენც ვსაუბრობთ, სხვათა შორის, ნუ ნამდვილად არის იგივე მაგალითად, თქვათ, ეხლა ეს ჯილდო, ეს ერთჯერადია თუ თქვათ, კიდევ იქნება ეს ჯილდო გამოყენებული მომავალ წლებში, თქვათ, როტაციისათვის ისევ ამას გამოიყენებენ თუ არა? ეს კითხვები არსებობს, რაც ლეგიტიმური არის და ამაზე პასუხები უნდა იყოს გაცემული ნამდვილად, თუმცა მე ვსაუბრობ თვითონ პრეცედენტზე, რომ ეს პრეცედენტი არის
ნამდვილად უპრეცედენტო და მისასალმებელი არის, მაგრამ ბუნებრივია დახვეწა არა, უბრალოდ მეტი განმარტება არის ამაზე საჭირო, მეტი მუშაობა არის და ისე როგორც დასაწყისში, ისე ამ ეტაპზეც საჭირო არის მეტი სამოქალაქო ჩართულობა. ანუ პოსტ ფაქტუმ, ასე ვთქვათ. ბატონო, როდესაც სიუჟეტზე მუშაობდი, მასწავლე პედაგოგებისგან წამოვიდა რაღაც ჩივილის მაგვარი. ვიცით, რომ საპენსიო რეფორმას წინ უძღოდა შემდეგი რეფორმა, ანუ მე-12-მე-12 კლასებში საატესტატო გამოცდების მოხსნა. ანუ ვიცით, რომ გარკვეული პედაგოგები, ესე ვთქვათ, ჰქონდათ აბიტურის საათები, ყავდათ სადამრიგებლო კლასები. აი, მაინტერესებს ამ ორი წლის ხელფაში რამდენად არის, ესე ვთქვათ, გათვლილი და შესული საატესტატო, ანუ ეს, რა ქვია, სადამრიგებლო ხელფასი და ასევე აბიტურის საათები. ხო, ესე იგი, ამ ორი წლის ხელფასში ჩემთვის რამდენადაც არის ცნობილი, ეს არის დარიცხული, ასე ვთქვათ, ხელფასი, რა ანაზღაურებაც ჰქონდათ, ამიტომ ჩემი, ანუ არ არის. გიორგი, ამ კითხვაზე იმიტომ სვამთ რომ აი ლიზას სიუჟეტში ეს ადამიანები, რომელთანაც ჩვენ გქონდა კომუნიკაცია, საუბრობენ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი წილი არის მასწავლებლის ხელფასის ეს აბიტურის საათი და სადამრიგებლო ხელფასის ნაწილი, ან საკმაოდ ისეთ ხორციანი ნაწილს წარმოადგენს და თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ორი წლის ხელფასი სხვანაირად დაითვლება, მაშინ ხო არ შექმნის ეს რაღაცა ფუჭმოლოდინს და მე იმედგაცრუებლები ხარ დარჩებიან. არა, მასწავლებლის შრომითი ანაზღაურება, რაც დარისხული სკოლაში ოფიციალურად აქვს მისი ხელშეკრულების მიხედვით, ის ორ წელზე დაითვლება და ის მიეცემა, ვთქვათ, ერთჯერადად. ეს იქნება მისი ხელფასი, ძალიან ისე ხადად არის ეს ნათქვამი, ამიტომ რაღაცა, ვთქვათ, სხვანაირ დათვლებს აქ, ასე ვთქვათ, ლაპარაკი არ იქნება, ამიტომ ხო ამ შემთხვევაში, ვთქვათ, ხადი არის, რაღაცა კომუნიკაციის პრობლემა არ იქნება და მოლოდინები მასშტაბლებლებისთვისაც ხადი არის, იმიტომ რომ ყოველთვის ასე იყო ეს გაცხადებული. ამიტომ მე ამ ხრივ პრობლემას ვერ ხედავ. ერთი ასევე თქვენ როგორც ვიცით, ეს შეთავაზება არის მხოლოდ საპენსიო ასაკის ზევით ყო პრაქტიკოს მასშტაბლებლებზე. ამიტომ ესეც ვთქვათ გასათვალისწინებელია. დიახ, გიორგი, ჩვენ დასაწყისში ასევე ვთქვით შესავალში, რომ შესაძლოა ამ დეფიციტი შექმნას მაღალმთიანი სოფლებში. აი, თქვენ როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ რეალურად პრობლემა არსებობს ჩვენ პანარის სკოლაზეც ქონდა გაკეთებული, სადაც დეფიციტი იყო თვალსაზრისით, რომ რამდენიმე საგანს ერთი პედაგოგი ასწავლიდა და იყო მიმდინარეობები, სადაც საპენსიო ასაკის თუ დატოვებს მე რა და იყო ვითარება, როდესაც საერთოდ საგნის მასწავლებელი არ იყო და აი ამ შემთხვევაში განხლების ამის, რომ ამ ყველაფერს როგორ შეხვდება, ყავს თუ არა რეზერვში თქვათ მასწავლებლები, აი რა ინფორმაცია გქონთ თქვენ? კი ბატონო, ანუ კარგი შეკითხვა არის. ესე იგი, ბუნებრივია ბევრ რეგიონში, ნუ მიგრაციის პრობლემა ყველგან დგას, კარგად იცით თქვენ ეს და ბევრ რეგიონში არის ის პრობლემა, რაც თქვენ დაასახელეთ. ამ შემთხვევაში ვიცით, რომ თქვათ ამ რეფორმის ფარგლებში თუ ამ ჯილდოს ფარგლებში ეს არ არის თქვათ მასწავლებელმა აუცილებლად თქვათ პირდაპირ უნდა დატოვოს თავისი ადგილი, თუ მისი შემცვლელი ვერ გამოჩნდა ამ მასწავლებლებს სკოლას აქვს შესაძლებლობა, რომ ეს მასწავლებელი შეინარჩუნოს იმ დრომდე, სანამ მისი შემცვლელი არ გამოჩნდება. ამ რეფორმით თუ რეფორმის გარეშე ეს პრობლემა ისედაც დგას და ამაზე მუშაობა ნამდვილად საჭირო არის, კიდევ უფრო მეტად მე არ მაქვს ინფორმაცია და ეს არც გაცხადებული არის და თქვა არ ჩვენ გქონია რაიმე შეხვედრები ამასთან დაკავშირებით განათლების სამინისტროსთან, თქვა ამას დამატებით პროგრამაში ჩართავენ, თქვა იგივე მაგალითად ასწავლის საქართველოს პროგრამაში ჩართავენ დამატებით მასწავლებლებს თუ სხვა რაღაცა მექანიზმს შეიმუშავებენ, თუმცა თქვენი შეკითხვა აბსოლუტურად ლეგიტიმურია და ამ კითხვას ჭირდება ძალიან კონკრეტული პასუხი, რადგან რისკები არსებობს. მე ვერ ვიტყვი, რომ ეხა ეს არის რაღაცა ძალიან დიდი რისკი და ეს გამოიწვევს რაღაცა სისტემის ნგრევას, მაგრამ კონკრეტულ ადგილებში რაღაცა პატარ-პატარა დეფიციტები შეიძლება გაჩნდეს. თუმცა როგორც თქვი, სკოლას აქვს შესაძლებლობა, რომ ის მასშტაბლებელი გარკვეული დროით შეინარჩუნოს. გიორგი, ჩვენ საუბრობთ, შენ ახსენე საუბრის დასაწყისში, რომ იმის რო სისტემა დარჩეს ჯანსაღი, საჭიროა მინიმუმ რაღაც 5%-იანი როტაცია, რომ რაღაც ახალი სისხლი შემოვიდეს და ძველი გავიდეს. გასაგებია, მაგრამ იმ პირობებში, როდესაც ჩვენ გვაქვს პრობლემა, რომ მასშტაბობრივი პროფესია სამწუხარო და არ არის ეს პოპულარული ახალგაზრდებში, ან მე სხვა პროფესიები უფრო პოპულარულია, ასე ვთქვათ უფრო კორექტულად, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ
ახალ ისდეს ახალგაზრდების პედაგოგიური საქმიანობა. მინდა რომ ეს რეფორმა მათ შორის მესახება იმის საშუალებად, რომ ბაზარზე გაჩნდეს მოთხოვნა მასშტაბლებების გამარტივდეს მასშტაბლებებისთვის სამუშაო ადგილის მოძებნა ახალგაზრდა მასშტაბლებებისთვის, მაგრამ არის თუ არა ეს საკმარისი იმისთვის, რომ ახალგაზრდამ, რომელმაც რა ვიცი, ისწავლა მაგალითად ისტორიკოსია პროფესიით და ეს ახალგაზრდა ადგეს და ჩააბაროს შესაბამის გამოცდები, რომ გახდეს რომელიმე სკოლის მასშტაბლებელი. კი ბატონო. ხო, ანუ სწორი შეკითხვა არის იმ კუთხით, რომ რეალურად აქამდე სრულ შემთხვევაშიც კი ადამიანებისათვის ძალიან რთული იყო პროფესიაში შესვლა, თითქმის შეუძლებელი. ჩვენ გვქონია შემთხვევები, როდესაც ნუ ვერანაირი გზით ძალიან მონდომებული და კომპეტენტურიც კვალიფიციური ადამიანი ვერანაირად ვერ შევიდა პროფესიაში, არაერთი შემთხვევა გვქონია. იმაზე საუბარი ვთქვათ, რომ რეალურად მსურველები არ არიან, მე ხმამაღალი მეჩვენება, იმიტომ რომ რეალურად მსურველები არიან, აი მაგალითად ახლახანს დავბრუნდი სვანეთიდან, სადაც მასშტაბებოდა კონფერენციას დავწერი და უამრავი ვთქვათ ახალგაზრდა პედაგოგი ვნახეთ, რომლებიც ამჟამად ასწავლებენ საქართველოს პროგრამით არიან, მაგრამ სურთ ვთქვათ ისევ საჯარო სკოლაში გაგრძელება, თბილისში, თუ ვთქვათ სხვა ქალაქებში, თუ სოფლებში და ანუ ამით იმის თქმა უნდა, რომ რეალურად სურველები არიან, იგივე ის რაოდენობა რაც არის ეხლა დარეგისტრირებული, ესეც ამაზე მეტყველებს. რაც შეეხება კონკრეტულ თქვენ შეკითხვას, რეალურად ერთი ძალიან კარგი მოტივატორია ის დაანონსებული ანაზღაურების ზრდა და ანაზღაურების ზრდა მოხდება მათ შორის იმით, რომ თქვათ სისტემიდან ნაწილი პედაგოგებისა გავა, გარდა ამისა ის, რომ ფიანშტი და პროდუქტთან მიმართებით განათლების დაფინანსება 6%-ამდე გაიზარდება, ესეც არის კარგი მიმანიშნებელი ამისათვის. თუმცა მე ვიტყოდი, რომ გაცილებით მეტი მუშაობა არის საჭირო მათ შორის ახალგაზრდა კომპეტენტური კადრების მოზიდვისათვის, პროგრამების გადახარისება არის საჭირო, იმიტომ რომ რეალურად ქვეყანაში არ გვაქვს არ უთყვი, მაგრამ გვაქვს ძალიან ცოტა 1-2 კარგი უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში კარგი პროგრამები, რომლებიც მოამზადებს კვალიფიციურ პედაგოგებს და ასევე არის პოპულარიზაციის კამპანიები, ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ ნახეთ, რომ აი ჩვენი ორგანიზაცია რასაც აკეთებს ერთ-ერთი მასშტაბის ეროვნული ჯილდო და თქვენ ნახეთ, ადვა ხაზავას ფაქტორმა მხოლოდ ასეთები ბევრი არიან, როგორი მუშავა მნიშვნელოვანია მათი გამოყენება და მნიშვნელოვანია რომ თვითონ წარმატებული მასშტაბლებები გამოვიყენოთ ამისათვის. პოპულარიზებისთვის მნიშვნელოვანია, როდესაც თავად საკუთარი გამოცდილებისთვის საუბრობენ. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს იმედი გვაქვს, რომ განათლების სისტემა უფრო მეტად გაჯანსაღებული, გამართული იქნება და რაც თავარია მოსწავლეზე და ადამიანზე, მოქალაქეზე ორიენტირებული. ჩვენი სტუმარი იყო განათლების კოალიციის ხელმძღვანელი გიორგი ჭანტურია. ვემშვიდობებით მას, წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის. და ჩვენ ლიზასთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ერთი კითხვა მაქვს. ჩვენ აღნიშნეთ კიდეც სანამ გიორგისთან დაიწყებდით ამ თემის მიმოხილვას, რომ საკმაოდ ემოციური კადრით დამთავრდა და ამაზე მინდოდა მეკითხა, რამდენად მარტივია ამ ადამიანების სამგადაწყვეტილების მიღება. მესმის რომ რაღაც შეიძლება რაღაც 6000 ლარი თუ რაღაც გამოვიდეს ერთი წლის ხელფასი და თელის თელის ცხოვრება სკოლაში ესწავლე. ხო, რაღაცა ასე მგონია, რომ ემოციურ ფაქტორებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორი განწყობა აქვს ემოციურად მასწავლებლებს. კი, აი სიუჟეტის ბოლოშიც ნახეთ, რომ პედაგოგები, ესე ვთქვათ, განიცდიან და ემოციურად უდგებიან ამ საკითხს, იმიტომ რომ თითქმის 70-60 წელია დადიხარ სკოლაში, ერთი და იგივე ბავშვები სკოლა, სამასწავლებლო და ეს ურთიერთობები, ეს განცდები, რა თქმა უნდა, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებულია. აი თავიანთი პროფესია რომ უყვართ ადამიანებს და ეს პროფესია იყო მათთვის მოტივატორი რომ ეცხოვრათ, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ განცდებთან არის დაკავშირებული. ლიზა, მოკლედ მადლობა ამ სიუჟეტის მომზადებისთვის. ჩვენთვისაც ესეთი იყო, მართლა ძალიან ემოციური იყო და კი, მნიშვნელოვანი არის, რომ მართლა თითოეული პედაგოგი შომა და ღვაწლი დაფასდეს, რადგან ისინი მნიშვნელოვან წილს ჩადიან. ბაჭერს გიორგი მათს აღნიშნა ჩვენთან საუბარში, რომ ეს არის ის ერთ-ერთი პირველი პრეცედენტი, როდესაც მსგავსი გადაწყვეტილებისთვის პოზიტიურ იმიდგომის გამოყენება სტილობს სახელმწიფო, ან კი არის არამედ არჩევანი უცეს. კი, ლიზა, მადლობა კიდევ ერთხელ. ლიზა, მე სიუჟეტი მომზადა პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის ფარგლებში, რომელსაც საზოგადოებრივი მაუწყებლობის აჭარის ტელევიზია და რადიო თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად ახორციელებს.